Tekanos Georgi Mamaladzis ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. Მკურნალი ექიმის განცხადებით დღეს დილით ის დამატებითი კვლევებისათვის ავერსის კლინიკაში გადაიყვანეს, მოგვიანებით კი ისევ ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში დააბრუნეს. Მედიკოსი ამბობს, რომ პაციენტი კონტაქტურია. Ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმეზე ბრალდებული დეკანოზი საპატიმროდან კლინიკაში 15 თებერვალს გადაიყვანეს. Absolutely, contact with the patient is Tekanos Georgi Mamaladzis ოჯახი პატრიარქს მოუწოდებს პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით მიმართოს, როგორც ბრალდებული სასულიერო პირის ძმა აცხადებს, დაკავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით ილია მეორე მისი გათავისუფლება უნდა მოითხოვოს. საპატრიარქოსთან შესაბამისი მოთხოვნით ოჯახი აქციას მართავს, გამოსვლას პოლიტიკოსები და სამოქალაქო აქტივისტები შეუერთდნენ. Tekanos-ის ოჯახს უკვე მე-14 დღეა საპატრიარქოს წინ კარავი აქვს გაშლილი. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მიმართავთ, რომ მიმართოს პრეზიდენტს შეწყალებასთან დაკავშირებით, რადგან ჩემი ძმა არის სასულიერო და მათი ოჯახის წევრი, ასე რომ ვთქვათ, ჩემი ძმის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის გაუარესებული და შეიძლება განმეორებით შემთხვევაში სავალალო მდგომარეობამდე მივიდეთ. დეკანოზი არის ამ ეკლესიის და ამ საპატრიარქოს ნაწილი და მათი პასუხისგებლობა არის, როცა ის ციხეში არის და მათ ვალდებულება არის გადადგან ქმედითი ნაბიჯები მის უკანონო პატიმრობასთან დაკავშირებით. ჩვენს უწმინდეს, ჩვენს პატრიარქს ნამდვილად ამისი რესურსის და ალბათ პასუხისგებლობას აქვს, რომ დეკანოზი გაანთავისუფლოს ამ უკანონო პატიმრობიდან.